უკვე ერთსაათზე მეტია თბილისის საქალაქო სასამართლოში ყოფილი მაღალჩინოსნების ნიკარგო არამიას ალექსანდრე ხეთაგურის ნახა დამენიას და მათთან ერთად ბრალდებული კიდევ 4 პირის პროცესი მიმდინარეობს. ამ ეტაპზე საქმე არსებითი განხილვის ეტაპზეა. დღევანდელ სხდომაზე ბრალდების მხარის მოწმეების დაკითხვა იგეგმება. პროკურატურა სულ 5 მოწმე ყავს რამოძახებული, რომლებიც საგამოძიებო უცხების ინფორმაციით საქმის ფაქტობრივ გარემოებებზე ისაუბრებენ. გამოძიება ბრალდებულებს ყალბი დოკუმენტაციის შედრენა, გამოყენებას, ფულის დათეთრებასა და ქრთამის აღებაში ხელშეწყობას ედავება. დანაშაულის დამტკიცების შემთხვევაში მათ ხანგრძლივი პატიმრობა ემუქრებათ. 13 მოწმე უკვე დაიკითხა სასამართლოს ხდომაზე, კიდევ დაახლოებით 60-მდე მოწმე ყავს დასაკითხი, მაგრამ ამ მოწმეების დაკითხვამ კიდევ ერთხელ აჩვენა, რომ ფაქტიურად ბრალდებას არაფერი არ უჭირავს ხელში. ყოველ შემთხვევაში ჯერჯერობით ვინც დავკითხეთ, ის რაც იყო საქმეში ჩვენთვის ცნობილი იყო, იგივე გაიმეორეს ფაქტიურად, მაგრამ არაფერი, რაღაცა ისეთი ხელმოსაჭიდი ბრალდების სასარგებლოდ, მე ვფიქრობ, მათ არ უთქვიათ. ამ ეტაპზე მიმდინარეობს საქმის არსებითი განხილვა, სწორედ არსებითი განხილვის სტადიაზე მოცემული საქმის სასამართლოში. დღეს ბრალდების ხარის 5 მოწმეა გამოძახებული საქმის ფაქტობრივ გარემოებთან დაკავშირებით. თომის პროცესი ჩანიშვილია 11 საათიდან, შესაბამისად მთელი დღის განმავლობაში, რა დროზე დაჭირდება 5 მოწმის დაკითხვა, ამ დროის განმავლობაში ვიმუშავებთ დღევანდელ სასამართლოს ხდომაზე.